ვისაც ნაპოლეონი გიყვარდა, დრო ძალიან ცოტა გაქვთ ცომის მოსამზადებლად, სწრაფი ნაპოლეონის რეცეპტი უნდა გაგიზიაროთ. ამისთვის ვამზადებთ ყველაზე მარტივ ფენოვან ცომს. ეს ცომი შეგიძლიათ გამოიყენოთ ნებისმიერ ფენოვან ნამზადებში და საყინულეში დიდი ხნით ინახება. ღრმა თასში ჩავტეხოთ ორი ცალი პატარა ან ერთი დიდი კვერცხი. დავამატოთ ერთი ჩაის კოვზი მარილი. ერთ ნახევარი სადილის კოვზი ძმარი ვამატებ 5-9%-იან სახლის ძმარს. ალკოჰოლი აუცილებელი არ არის, მაგრამ სასურველია, რაც უფრო მაგარი ალკოჰოლი იქნება, უფრო უკეთესია. შეგიძლიათ დაამატოთ ნებისმიერი კონიაკი. მე ვამატებ ჩემ მომზადებულ ტარხუნის არაყს, რომელიც არის 45°C. ვამატებთ ერთ ან ორ სუფრის კოვს ალკოჰოლს. ვასხამ 250 მილილიტრ ცივ, თითქმის გაყინულ წყალს. წყალი დაასხით პორციებად, ამ თასში სულ უნდა მივიღოს 330-350 მილილიტრი სითხე, რომლითაც მოვზელავთ ცომს. კარგად ამოვურიოთ და შევდგათ მაცივარში. 650 გრამი ფქვილი დავაცრათ სამუშაო დაფაზე. ასე მოვაგროვოთ და გაუკეთოთ ჩაღრმავება. ამ ჩაღრმავებაში უნდა დავახეხოთ 500 გრამი გაყინული კარაქი ან მარგარინი, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს 82.5%-იანი. ჩავხეხოთ მსხვილ სახეხზე. დროდადრო ამოვავლოთ ფქვილში, რომ ჩახეხვა გაგვიადვილდეს. ვიმუშაოთ სწრაფად. არ უნდა გაგვიცივდეს კარაქი ან მარგარინი, უნდა შეინარჩუნოს თავისი სიცივე. ხელის მოძრაობით ასე ერთმანეთში ავურიოთ ფქვილი და მარგარინი, ვურევთ მსუბუქად, მოვაგროვოთ და შუაში გაუკეთოთ ჩაღრმავება. გამოდგათ მაცივრიდან ჩვენი მომზადებული სითხე, ჩავასხათ ჩაღრმავებაში, თან გვერდებიდან მოვაგროვოთ ფქვილი, რომ მოვზილოთ ცომი. ცომი არ იზილება, ის უნდა მოგროვდეს ერთ გუნდად. ხელის ასეთი მოძრაობით დავამრგვალოთ, რამოდენიმეჯერ გადავკეცოთ, გადმოვკეცოთ, რომ ფქვილი შეიწოვოს სითხემ. უნდა მივიღოთ ერთ გუნდად შეკრული ასეთი ცომი. თავიდანვე მივცეთ ასეთი ოთხკუთხედი ფორმა. შემოვახვიოთ ცელოფანი და შევინახოთ მაცივარში 2-4 საათამდე მაინც. ისე საერთოდ ჯობია, რომ წინა დღეს მოვამზადოთ და დილამდე კარგად გაცივდეს. განსაკუთრებით თუ ცხელ ამინდებში ვმუშაობთ. მე 4 საათში უკვე გამოვიღე და ცომს გავყოფ 3 ნაწილად. შეგიძლიათ გაყოთ 4-5, დამოკიდებულია რამდენად თხელი ფირფიტები გინდათ. მე ვაცხობ 3 ფენას. ერთ გუნდას დავტოვებ გასათხელებლად, ორს კი ისევ ცელოფანში გადავახლავ და შევინახავ მაცივარში. ვათხელებთ ფქვილის გამოყენებით. თავიდანვე მივცეთ ოთხკუთხედი ფორმა, ან ისეთი ფორმა, როგორსაც ვაცხობთ, მაგალითად მრგვალი. გავათხელოთ 3-4 სანტიმეტრის სისქეზე. გაითვალისწინეთ, რომ ცხობაში ფირფიტა დაპატარავდება. ამიტომ გვერდებზე აუცილებლად 2-3 სანტიმეტრი მიეცით ზედმეტი. გადავიტანე ჯერ პერგამენტის ქაღალდზე და მერე საცხობზე. ზევიდან აუცილებლად დაჩხვლიტეთ ჩანგლის ან დანის დახმარებით, ესაც ეხმარება, რომ ნაკლებად შემოვიდეს, დაპატარავდეს ფენა. ვაცხობთ წინასწარ გახურებულ ღუმელში 200-220 გრადუსზე, შეწითლებამდე. გამოდის აი ასეთი ხრაშუნა ფირფიტები. მე გამოვაცხე 3 ცალი და ეხლა მოვამზადებ კრემს. მე მოვამზადებ რძის კრემს. თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი კრემი გამოიყენოთ. გამოვიყენებ 200 გრამ ნაღების კარაქს. კარაქი რაც გემრიელია, მით გემრიელი კრემი გამოდის. 600 მილილიტრი რძე ჩავასხათ ქვაბში და შემოვდგათ ასადუღებლად. ცალკე თასში კი მოვათავსოთ შაქარი და ფქვილი. 1 ჭიქა შაქარს არის 180 გრამი 10-11 სუფრის კოვსი. ჭიქა მაქ 250 მილილიტრიანი და ავიღებ 1/2 ჭიქა ფქვილს. ეს არის 4 სავსე სუფრის კოვსი და არის 80 გრამი. აქვე ვამატებ ვანილსაც.
ეს კარგად გადავურიოთ ფქვილი და შაქარი გავაერთიანოთ, რომ ცხელ რძეში ჩაყრის დროს კორჟები არ გაიგეთოს ფქვილმა. როგორც კი რძე ადუღებას დაიწყებს, ჩავუწიოთ საშვალოზე და ჩავკაროთ ფქვილი და შაქრის მასა. მეორე ხელით განუწყვეტლივ ვურიოთ. გავაგრძელოთ მორევა, ვურიოთ სანამ არ ადუღდება. ადუღებიდან ვხარშავთ 7-8 წუთით, ან განუწყვეტლივ ვურევთ, რომ ქვევით არ მიიკრას. აუცილებლად გვაქვს სქელძირიანი ქვაბი ან გამანაწილებელი. ფქვილი კარგად უნდა მოიხარშოს და ფქვილის არომატზე შევატყობთ, როცა კრემი მზად არის. გადმოვდგათ. გადავიტანოთ სხვა თასში, რომ ადვილად ცოტა შეგრილდეს. ცხელშივე დავამატოთ კარაქის საერთო რაოდენობიდან 50 გრამი. მორევით ჩავადმოთ კარაქი, გავაერთიანოთ. კონტაქტზე დავაფაროთ ცელოფანი და დავტოვოთ სრულ გაციებამდე. უკვე გაციებული ჩემი კრემი, აი ესე ძალიან მომაგრდა, ეს დამოკიდებულია, რომ მაქვს სახლის ძალიან მსუყე რძე, ფქვილის რაოდენობაზე და ხარშვის დროზე. კრემი ცოტა გავთქვიფე, ასევე გავთქვიფე კარაქიც კარგად და ერთმანეთს შევურიე. რადგან ესეთი მყარი კრემი მოხარშე, ადვილად აიტან შესქელებულ რძესაც. დავამატე 150 გრამი შესქელებული რძე. და საბოლოოდ მივიღე აი ასეთი ძალიან გემრიელი კრემი. ფენებს ჩამოვაჭრათ გვერდები, რომლებსაც დავაქუცმაცებ და გამოვიყენებ ზევიდან მოსაყრელად. სამივე ფენას წავუსვათ კრემი, სანამ მე კრემს ვუსვამ, თქვენ შეგიძლიათ არხი გამოიწეროთ, ვიდეოც მოიწონოთ და გააზიაროთ. ბოლო ფენაზეც ვუსვამთ კრემს და ზევიდან მოვაყაროთ გვერდებიდან ჩამოჭრილი ნაფხვენები. ეს უმჯობესია დავტოვოთ 1-2 საათით, რომ გაუჟდეს კრემი, თუმცა მე დრო არ მაქვს და ეხლავე დავჭრი. არის ძალიან ხრაშუნა და ძალიან გემრიელი ნაპოლეონი. არაფრით არ განსხვავდება სხვა ნაპოლეონებისგან, უკეთესიც კია. გადმოვიტანოთ თეფშზე და დავაგემოვნოთ. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მოგეწონებათ ეს რეცეპტი, ამიტომ არ დაგავიწყდეთ გაზიარება, შეინახეთ ეს ვიდეო და ის თქვენ აუცილებლად გამოგადგებათ. მე კი თქვენ ახლა გემშვიდობებით, მალე ისევ შევხვდებით ახალი რეცეპტები, თქვენთვის უკვე მომზადებული მაქვს რამოდენიმე რეცეპტი, მომდენო ვიდეო იქნება დასასხმელი მედოკი, რომელიც მზადდება ძალიან სწრაფად და გამოდის სასწაულად გემრიელი. ასე რომ დროებით და გელოდებით.